მოგესალმებით ყოველდღიური ონლაინ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან. დღეს რიგით ჩვენი 92 გათამაშებაა და ჩვენმა ჯეკპოტმა 88,000 ლარს გადააჭარბა. შეგახსენებთ, დღეს მხოლოდ ქართულის ფინალური შოუა. წლევანდელი სეზონის პირველი ეთერიდან ჩვენ ჩახუნაშვილების ოჯახს ვეხმარებოდით. თქვენ როცა იძენდით საქართველოს ეროვნული ლატარიის პროდუქტს, თქვენ ავტომატურად ხდებოდით ქველმოქმედების თანამონაწილე. თქვენი შეძენილი ბილეთების გარკვეული თანხა ხმარდებოდა ჩახუნაშვილების ოჯახს. როგორ და რითი დავეხმარეთ და გავაბედნიერეთ, რა თქმა უნდა, თქვენი თანამონაწილეობით, სულ ძალიან მალე იხილავთ. მადლობა მინდა გადავუხადო კომპანიებს, რომლებიც მიიღეს მონაწილეობა ჩვენ ქველმოქმედებაში. მადლობა ემბა ვუდს, ენერგოპროს, ელიტ ელექტრონიკსს და სოკარ გაზ ჯორჯიას. გახსოვდეთ, სიკეთე გადამდებია. ახლა კი დრო ამუშავდეს ჩვენი ლოტოტრონი და გამოავლინოთ ჩვენი დღევანდელი იღბლიანი და გამარჯვებული ადამიანები. მანამდე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია აგრძელებს ქველმოქმედებას მთელი საქართველოს მასშტაბით, რა თქმა უნდა, თქვენი დახმარებით და თანამონაწილეობით. იგებს ის, ვინც თამაშობს. თამაში კი შეუძლია ყველას, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. დაველოდოთ ჩვენ პირველ ბურთს. გუშინ ჩვენი უმშვენიერესი ოქროს ბურთიც გამოჩნდა, მაგრამ როგორც იცით, ჯეკპოტი არ გათამაშებულა. ყოველი გათამაშების შემდეგ ჩვენ ჯეკპოტი მატულობთ, რომლის მოგება, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ თქვენ. მაშ ასე ჩვენი პირველი ციფრი მოემართება ჩვენსკენ და ჩვენი პირველი ციფრი გახლავთ 1. ესე დაიწყო ჩვენი რიგით 92 გათამაშება. ვნახოთ რა გველის, რა კომბინაცია გველის. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ორი უმაღლესი საფუძვე კატეგორიას გათამაშდება და ჩვენი მეორე ბურთიც, როგორც ხედავთ, მწვანეა. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეორე ციფრი გახლავთ 34. თუ არ ჩამოვარდება დღეს ოქროს ბურთი და თუ არ გათამაშდება ჯეკპოტი, არ დავწვდეთ გული, საკმაოდ სოლიდურია მეორე კატეგორიის საპრიზო თანხა, ის უკვე 37,000 ლარს გადააჭარბა და მაშ ასე ჩვენი მესამე ციფრი ცნობილია, მესამე ციფრი გახლავთ 18. 1, 34, 18, წესით უკვე უნდა გვყავდეს მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული. მე ოქროს ბურთის მოლოდინში ვარ და ჩვენი მეოთხე ბურთიც მოემართება ჩვენსკენ და მეოთხე ციფრი გახლავთ 23. რა იქნება ჩვენი მეხუთე ციფრი? შეგახსენებთ, რომ თქვენ სახლიდან გაუსვლელად შეგიძლიათ ითამაშოთ ჩვენთან ერთად. ამისათვის უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საიტზე loto.ge და ამასობაში ჩვენი მეხუთე ციფრი ცნობილია. მეხუთე ციფრი გახლავთ 20. გავიმეორებ კომბინაციას, თქვენ კი გადაამოწმეთ. 1, 34, 18, 23 და 20. ვინც გამოიცნობს ამ ხუთი ციფრის კომბინაციას, გახდება მეორე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული და წაიღებს სახლში 37,000 ლარზე მეტს. იმედი მაქვს, რომ ეს კომბინაცია უკვე არის შემოხაზული თქვენ კომბინაციაში და თქვენ უკვე ზეიმობთ თქვენ გამარჯვებას. ახლა კი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით. ხო. ჩაწერა არის სხვა? როგორ მიკროფონი? სად ვიყურები კამერაში? არა, მე მიყურეთ, მე მიხსენთ. არის. წავიდა? დღის განმავლობაში ათასობით ფრინველი გავდივარ დავალებაზე. ჩვენი მთავარი ფუნქცია არის მინიშნების მიცემა. ვაფრთხილებთ მეგობრებო, შესაძლოა გაგიმართლოთ. ხო, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები ჭარბობენ. იმის მაგივრად რომ გაუხარდეთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგან, ძირითადად მათ უკმაყოფილებას და რიგ შემთხვევაში გაღიზიანებასაც ვიწვევთ. არა, არ ჯერათ, არადა ყველასთან გავდივართ კონტაქტზე. ნიშნებს ვერ გებულობენ, ვერ იგებენ. იგებენ თუ გებულობენ? იგებენ. აა, ხო. ვერ იგებენ ნიშნებს და როგორ მოიგებენ? ისევ დავბრუნდით ჩვენ ულამაზეს სტუდიაში და თქვენთან ერთად ველოდებით ცხრილს და სულ გათამაშებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 757-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ამიტომაც უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საიტზე, ითამაშოთ ჩვენთან ერთად. თქვენ რა თქმა უნდა აუცილებლად გაგიმართლებთ თუ დაუჯერებთ ნიშნებს. ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ, ჩვენ ყოველ საღამოს 22 საათზე ამ ულამაზეს სტუდიაში ვხვდებით ერთმანეთს. გისურვებთ წარმატებებს და რაც მთავარია, დაუჯერეთ ნიშნებს, მოგება შეუძლია ყველას ნახვამდის.